დღეს განსაკუთრებული დღე არის, ვინაიდან და რადგანაც გამოჩნდა ჩვენი ჯარისკაცების განსაკუთრებული დამსახურება ამერიკულმა მხარემ, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია. ისინი გამოარჩია და დააჯილდოვა ამერიკული სახელმწიფო ჯილდოთი, რაც ჩვენთვის ღირსშესანიშნავია. ეს არ არის პირველი და არ იქნება უკანასკნელი შემთხვევა. უაღრესად მნიშვნელოვანია აღნიშნული ჯილდოს მიღება ნებისმიერ სამხედროსთვის, ვინაიდან ეს არის არა მხოლოდ შენი ქვეყნის მიერ დაფასება, შენი გაწეული ღვაწლის, არამედ პარტნიორი ქვეყნების მიერ დაფასება. თან ისეთ პარტნიორებს, რომელიც ძალიან ახლო ურთიერთ დახმარებაში და ურთიერთქმედებაში ვიმყოფებით. და ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმ მაღალ სტატუსს, რომელიც ამდულად სისხლი და უფრით მოიპოვეს ქართულმა მებრძოლებმა. მე ამოხივარ დღეს, როგორც ქართველი ოფიცერი, ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო იყო ის ჩემთვის და ყველა ჩვენთაგან ისთვის, ვინც ვართ წარმოდგენილი დღეს დაჯილდოებაზე. და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ 2014-15 წლებში ვასრულებდით სამშვიდობო მისიას ავღანეთში და ის ჩვენი მოვალეობები და ღირსებები დაფასებული იქნა ამერიკული მხარის მიერ. შესანიშნავი ღონისძიება გაიმართა. ქართულმა სამხედროებმა ამერიკელ საზღვაო ქვეითებთან ერთად ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში მათზე დაკისრებული მოვალეობა წარმატებით შეასრულეს. ქართველი სამხედროები ბაგრამის საჰაერო ბაზაზე ძალიან კარგი რეპუტაციით სარგებლობენ. სწორედ ამიტომ მოხდა მათთვის მედლების გადაცემა.